მითხარი, როდესაც ეთერში ვქნები, კი, უკვე ეთერში ხარ. დილამშვიდობისა. ეს არის გაგრძელება 8 მაჰასიდჰას სიმღერის სწავლება. ეს არის მაჰამუდრას სწავლება. ეს არის მაჰამუდრას პრაქტიკოსების, სითების სიმღერები, გასხივოსნების რეალიზების შესახებ. ისინი პოეტურად, როგორც ლექსი, როგორც სიმღერა არის დაწერილი, თუმცა ასევე მოიცავენ ინსტრუქციას პრაქტიკაზე. ჩვენ ამას უკვე რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში მივყვებოდით. ჩვენ ახლა ვართ ვირობას, ტიბეტურად ბირვაპას სიმღერაზე. ვეიროცანა, რომელიც ვეიროცანას ამბობენ სანსკრიტზე, მაგრამ ვს ტიბეტურად ვერ იტყვი, იმიტომ რომ ვ ასო არ არის ტიბეტურში. ბერვაპა. დიდი ხანი დამჭირდა გამერკვია სანსკრიტზე ბირვაპა როგორ წარმოითქმებოდა. შვენიერი, ძალიან ლამაზი სიმღერაა, მახსოვს ჩემი მასწავლებელი, როცა ასწავლიდა ამას. Understand that this is songs of Mahamudra. ასე რომ გაიგეთ, რომ ეს არის მაჰამუდრას სიმღერები და მიიღეთ ის თავის კონტექსტთან ერთად. ამის კონტექსტი არის მაჰამუდრას პრაქტიკა და არა ტანტრული პრაქტიკები. ეს სწავლება არ მიესადაგება ტანტრულ პრაქტიკებს, იმიტომ რომ ყველა სწავლება არის საკუთარ კონტექსტთან მიმართებაში. კონტექსტი არის თუ როგორ ასწავლის, რას ასწავლის, ვის ასწავლის მასწავლებელი. როდესაც იღებთ სწავლებას, რომელიც თქვენთვის პირადად არ მოუცია მასწავლებელს, აუცილებელია, რომ გაარკვევთ, რა კონტექსტში მოხდა ამ სწავლების გადმოცემა. განსაკუთრებით იქნება ეს ტანტრულ კონტექსტში, თუ იქნება ეს სუტრას კონტექსტში. აი მაგალითად, თუ სწავლება არის სუტრაიანას კონტექსტში, რაღაც სიტყვები სხვანაირად იქნება გაგებული, თუ იგივე სწავლება, მსგავსი სწავლება ტანტრულ კონტექსტშია გადმოცემული. ასე რომ გიმეორებთ, ყოველთვის მიაქციეთ ყურადღება კონტექსტს. ამის გამო არის ძალიან ბევრი მცდარი ინფორმაცია, ჭორი ვრცელდება დჰარმაზე და სხვადასხვა პრაქტიკებზე, განსაკუთრებით Reddit-ზე. იმიტომ რომ მაგალითად მასწავლებელი ეტყვის ერთ კონკრეტულ სტუდენტს, რომ გააკეთოს პრაქტიკა ასე, ის შემდეგ მოსდებს ყველას დაწერს ფორუმზე, თუმცა კონტექსტი იკარგება. და ამით აბნევენ სტუდენტები ერთმანეთს. აი მაგალითად ვიღაცას აქვს ნიამები, ამედიტაციური გამოცდილება და აღწერს ამას და უყვებიან სხვა პრაქტიკოსებს, რომ აი ასეთი გამოცდილება თავის საკუთარი მედიტაციური გამოცდილების შესახებ. და როდესაც ამას სხვა სტუდენტები მოისმენენ, ისინი შეშფოთდებიან, რატომ არ მემართება ასეთი გამოცდილებები და შეიძლება ეჭვი შეიტანონ საკუთარ პრაქტიკაში. ასე რომ ვიმეორებ კონტექსტი ამ კონკრეტული სწავლების არის მაჰამუდრა. მაჰამუდრა და მაჰაატი, ანუ ჯოგჩენი, ბოლო ფაზაში ერთი და იგივეა. თუმცა ისინი გზას სხვადასხვა წერტილიდან იწყებენ. მაგრამ მათი ბოლო ფაზა, ბოლო ეტაპი ერთია. ამიტომ დასაწყისში არ შეიძლება მაჰამუდრას და ჯოგჩენის პრაქტიკების ერთმანეთში არევა. ისინი მხოლოდ სადღაც შუისკენ ერთიანდება. ვიმეორებ აქ კონტექსტი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე რაღაცებს ვიტყვი დღეს, რომელიც არ მიესადაგება ტანტრულ პრაქტიკას, მაგრამ მიესადაგება მაჰამუდრას პრაქტიკაზე. ასე რომ თუ ტანტრას მისდევთ, ახლა მისმენთ, პირდაპირ მიიღებთ
ამ რჩევებს, ამ სწავლებებს, არამედ გაითვალისწინეთ, რა კონტექსტში გადმოვცემ მას, რომელიც არის მაჰამუდრა. ყველაფრის საწყისი და გულში არის გურუს იოგა. იქნება ეს მაჰამუდრა, იქნება ეს ტანტრა, იქნება ეს ჯოგჩენი, ჩაქჩენი, არ აქვს მნიშვნელობა. გურუს იოგა არის ყველაფრის გული. სუტრაიანას პრაქტიკა შეიძლება გურუს მასწავლებლის გარეშე, მაგრამ აი ეს უფრო უზენაესი სწავლებები იქნება ეს ვაჯრაიანა, მანტრაიანა, მაჰამუდრა თუ ჯოგჩენი, მასწავლების გურუს გარეშე შეუძლებელია. გურუ იოგა არის კომბინაცია ნაზავი, უსასრულო ღიაობის და მეორეს მხრივ ბოდიჩიტასი, რომელიც არის სიცოცხლის უნარიანობის წყარო. ისინი ერთიანდება გურუს იოგაში. Shrisingi bardu shinlabde, data mavzantata tusumchi. Zogchen jupe lamala soluwadeb. Ergin pema junila soluwadeb. Durji chang chichilo narudang. Marpa mila gompo tatsapa. Na pupadang palden drupa suk kargulama namla soluwadeb. Ochen lama namla soluwadeb. Druchen lama namla soluwadeb. Kaginwari lama namla soluwadeb. Nyanduda yundrin lama namla soluwadeb. Palkon dujang dang yerme pa. Gungarab durji jintrak pa. Deti dang nisume pai. Palamanam chetente jong. Nayando, my voice is going to go on me. Would you Nayando, შეგიძლია მომაწოდო. syrup, a larger bottle of აი ეს ხველების სიროპი, იმიტომ რომ მგონია რომ ხმა გამიჭირდება საუბარი. melodious chanting will become much more difficult. როგორც როცა მოხუცდებით, ასაკში შეხოთ მელოდიური გალობა, სიმღერა რთული და რთული ხდება. It's either that or a shot of whiskey to get the frog out of my throat. ან This ეს is not the moment for a shot. ხველების წამალი უნდა დავლიო, ან ვისკი. და ახლა სწავლების დროს ვისკის ვერ დავლა, ასე რომ ხველების სიროპი დავლია. Nipa kunze wachachan gilam yur intin wala nile tang potro walam chatin bani yiktang korwa yongsu tungpa chepe kahi hong wejin yingdrang wayung. Sorry guys. Yingdrang wayung sutrang chik shang chik chak dang kupa nam saka chik dang yi now your gom se true Nepalam ge matra paijin tang bo chak chutal we menang ni. Other text. There we go. So here
he is going to talk about the path, ახლა adoption of the ვირობა path in ისაუბრებს two parts. What გზაზე. we shouldn't do. პირველი and რა what we უნდა should do. გააკეთოთ და მეორე რა არ უნდა So the გააკეთოთ first he calls მაჰამუდრას it the გზაზე. diluted adoption of the path. პირველს ის ეძახის And the მცდარი second being მცდარ the გზაზე დადგომა. undiluted adoption მეორე of the path. სწორ მართალ გზაზე So დადგომა. first the teachings on the path of confusion. პირველი, ანუ თუ რა არ Some უნდა keep გააკეთოთ. chasing after wongs and blessings. ზოგიერთი Some are ვონგებსა და obsessed with ლოცვას the numbers of დასდევს. rosaries they accomplished. Did I do 100,000? ზოგიერთი მხოლოდ იმაზე არის იმას აქცევს ყურადღებას თუ რამდენჯერ წარმოთქვა ლოცვა და ითვლის მალას. When you're giving out some blessings and there's a bunch of Tibetans around to show ხშირად their faith. ხშირად როდესაც ვონგის გადაიცემა ტიბეტში ისინი პატარა ბავშვებსაც კი ახლოს ლამებთან ახლოს მიიყავთ ხოლმე რომ ბავშვებმა მიიღონ ვონგი და ესე ირგვლივ შემოდიან ირგვლივ ასე ვთქვათ ირგვლივ ეხვევიან ხოლმე ლამას. ამით ტიბეტში ისინი პატივისცემას გამოხატავენ, რომ გამოხატავენ ასე ვთქვათ ენთუზიაზმს, რომ მიიღონ ვონგი. მაგრამ რამდენ ვონგს მიიღებთ? თუ მათ პრაქტიკას არ დაიწყებთ, რატომ უნდა მიიღოთ? ან ერთადერთ შემთხვევაში, როცა შეიძლება სხვადასხვა ვონგები მიიღოთ, თუ თქვენ გარკვეული სულიერი მემკვიდრეობის შტოს სხვადასხვა სწავლების, რომელიც პერიოდულად გადმოიცემა, იღებთ, კი ის შეგიძლია როგორც დალოცვა მიიღოთ, მაგრამ სხვადასხვა განშტოების, სხვადასხვა სწავლებების ვონგებს ნუ მიიღებთ აი ესე დაუფიქრებლად, განსაკუთრებით თუ მათ პრაქტიკას არ ავყირებთ. არაჩვეულებრივ ნუნ დროში არის ზოგადად ნუნ დროებში არის გარკვეული რიცხვი დადგენილი თუ რამდენჯერ უნდა გააკეთდეს ესა თუ ის პრაქტიკა. არის მაგალითად 100,000, 700,000. ეს რიცხვი არის ხოლმე დადგენილი იმისათვის, რომ განსაზღვროს გარკვეული დრო, რა დრო ჭირდება და ეს დროები არის განსაზღვრული თინეიჯერებზე, იმიტომ რომ ნუნ დროს პრაქტიკას ძირითადად ახალგაზრდა თინეიჯერ ბერებს აწყებინებენ ხოლმე. და ამიტომ, როდესაც მე ვაძლევ ნუნ დროს, რომლებიც თინეიჯერები აღარ არიან, მაშინ მე იგივე რიცხვს არ ვაძლევ მათ. და მხოლოდ მეუნები აკეთეთ მანამ, სანამ ეს პრაქტიკა მომწიფდება და მისგან ნაყოფს მიიღებთ. წლების დიდი ხნის წინ, მე ვამბობ ასობით და ათასობით წლის წინ, როდესაც ჩვენ მასწავლებლებს დავყვებოდით, ეს იყო მანამდე სანამ მონასტრული გახდებოდა ბუდიზმი. მაშინ ამ ძველ ჩრდილოეთ ინდიაში, განსაკუთრებით ჩრდილოეთ ინდიაში, ტიბეტში, ნუნდროვან პრაქტიკა არ იყო რიცხვებზე. ძალიან ბევრ სოფლებში იოგები, როდესაც ეს განყენებული იოგები ვარჯიშობდნენ, ისინი არ ითვლიდნენ, არ ქონდათ აი ეს რა 700,000 ჯერ გაეკეთებიდნენ ერთი პრაქტიკა. თავარი იყო, რომ პრაქტიკას ნაყოფი გამოეღო. ასე რომ შენ გააკეთე პრაქტიკა მანამ, სანამ იგრძნობ, რომ პრაქტიკა მომწიფდა და ნაყოფს იღებ. ამის შემდეგ დაელაპარაკე შენ პრაქტიკაზე მასწავლებელს. ეს არის ძველებური მიდგომა. ზოგიერთი ლამა შეიძლება სხვანაირად ახლებურად აკეთებს. მე ისე ძველებური მიდგომა მირჩევნია. Some eat pus, blood, urine, and other weird substances such as human flesh.
ზოგიერთი იღებს Some move prana through their შარდს, neck channels. menstrualur სისხლს ან სხვა უცნაურ სუბსტანციებს, სვამენ მათ ადამიანის თავის ქალიდან და გონიათ, რომ ამით რეალიზებას მიაღწევენ. გახსოვთ ტანტრული ფიცი? ეს არ იყო გახსნილი ყველასათვის, მაგრამ ჩემი სტუდენტების უმეტესობა დაესწრო. გახსოვთ? რა გასწავლეთ მაშინ და როგორ უნდა გაიგოთ აი ეს მითითება ახლა მხოლოდ კონტექსტში. თავარი არის გურუ იოგა და არა სუბსტანციები და მათი სიმბოლოები. Experiences, including the experience of tranquility, clarity, and bliss by running chi through your channels the right way. არის პრაქტიკები, რომელიც chi ენერგიის ენერგოარხებში მოძრაობაზე არის მიმართული, რომლებიც პრაქტიკოს აძლევენ განსაკუთრებულ ნიამებს, ნეტარების შეგრძნებას, უზადო ძალის შეგრძნებას, მაგრამ ესენიც ნიამები, ანუ მხოლოდ დასრულებადი მედიტაციური გამოცდილებები არის. იმიტომ რომ ეს ძალები, ეს გამოცდილებები გადის, ისინი წარმავალია. მეორე ნაწილი ახლა. ეს არის მართალი, არამცდარი მიდგომა, როგორ უნდა დაადგეთ მაჰამუდრას გზას. ემაჰო. ლამა თამბე ძემპე ჩექსინ ოტაცო კან იამ ტრუპეი. I'm reading this from the Tibetan. მას ტიბეტურიდან გიკითხავთ. Nipayang tatamaching changdangchi. Oops. Okay, this is right. This is sorry. Chiang dak tok pa me tak cha chi me pe chok rani me dang tral. Tradang na tral me pe nyam ne nu me gang ne tar me pa tok na jin la tre chu me nak so chung su sel we pa lin sem me chur gom nang me gom me pe chen ma sa wa me. ემაჰო. This is the complete realization of all the great teachers. ეს არის ყველა დიდი მასწავლების რეალიზება. სრული რეალიზების ნაყოფი. Everything is mistaken. There is no perfect realization. არ არსებობს სრულყოფილი რეალიზება, როგორც რაღაცის მიღება, იქნება ეს ფიქრი, იქნება ეს შეგრძნება თუ აღქმა. Any attempt to perfect the confused arisings is not the realization. ნებისმიერი მცდელობა, რომ შეცვალოთ ეს არ არის სრულყოფილი რეალიზება. თუ უარყოფთ იმ მომენტებს, როდესაც ხართ დაბნეული, როდესაც პრაქტიკა კარგად არ მიდის, ნიშნავს, რომ თქვენ ცდილობთ რაღაცის თავიდან მოშორებას და ებღაუჭებით იმას, როცა თქვენი პრაქტიკა კარგად მიდის. და ამას ასე ვთქვათ, ებღაუჭებით, ნიშნავს, რომ იგივეს აკეთებთ. ანუ მისდევთ იმას, რაც გინდათ და გაურბიხართ იმას, რაც არ გინდათ. რით განსხვავდება ეს ჩვეულებრივი სამსარისაგან?
როდესაც მაგალითად Really not much. რაღაცას მოიპარავ და პოლიციას გაორბიხა, დიდი არაფერი. გაიგეთ ეს. არ შეიძლება ვერ მოიპოვებთ, მიიღებთ, ვერ მიაღწევთ. ეს არ არის რაღაცა, რასაც მოიხვეჭთ, რადგან ყველაფერი შელა ტიბეტურად არის ცდარი. არ არსებობს სრულყოფილი რეალიზება, რომელსაც მიაღწევთ, რომელსაც მოიხვეჭთ. გახსოვთ გარაბდორჯის 3 სიტყვა, სადაც ნათქვამია. მიეცინება დედა და შვილ სიცხადეს შეერთდნენ, შეხვდნენ ერთმანეთს. ეს არის მთავარი. შვილი სიცხადე არის ის სიმბოლო იმის, რასაც თქვენი მასწავლებელი მიგითითებთ თქვენ, გასწავლეთ. დედა სიცხადე არის სიმბოლო საწყისის, არის სიმბოლო დიდი დედის დჰარმაკაიას სიმბოლო. როდესაც ისინი ერთმანეთს ხვდებიან და ერწყმიან, აი ეს არის როდესაც ისინი ერთმანეთს ერწყმიან და ერთმანეთში იშლებიან, აი ეგ არის გასხივოსნება, რეალიზება. ეს ყოველთვის გქონდათ. გახსოვთ პირველი სწავლება, რაც მიიღეთ, რა იყო? პირდაპირ მითითების ინსტრუქციაში გითხრეს, რომ შენ უკვე გაქვს ბუდას ბუნება. შენ უკვე ხარ დჰარმაკაია. მაგრამ ეს ვაჟმა, შვილმა უნდა შეიცნოს ახლა, თუმცა ეს უკვე იქ არის. მასწავლებლები, რასაც ვაკეთებთ, არის მიგითითებთ, რომ იცნოთ ის, რაც უკვე გაქვთ. იმიტომ რომ ჩვეულებრივ ცხოვრებაში თქვენ გართული ხართ, დასდევთ რაღაცებს, ყოველთვის მისდევთ რაღაცას. ჩვენი მიზანია, რომ უბრალოდ დაგეხმაროთ, რომ შენიშნოთ, რაც თქვენი საკუთარი ბუნება. რითრიჩი რატომ გიშვებთ ხოლმე? იმიტომ რომ თავი რომ მოშორდეთ აი იმ გარემოს, სადაც სულ რაღაცას დასდევთ. თუ აღკვეცილი ბერი ან მონაზონი ხართ, თქვენ თვისაც არის საშიშროება, რომ ჩაებღაუჭოთ აი ამ გზას და თქვენც უნდა შენიშნოთ აი ეს მომენტი, როდესაც დაბნეულობა იქნება. და არ იცადოთ აი ის პერიოდი, როდესაც თქვენი პრაქტიკა კარგად არ წავა, თავიდან მოიშოროთ. შეშვით აი ამ პერფექციონის სრულყოფილებისკენ დევნას, სწრაფვას. Those of you who are working with a translation that we have on the iPad, I'm in that same place. Sometimes I'm using words from my translation, sometimes I'm using words from that translation. That translation is the most accurate one I've seen. მე ვიყენებ იმ ტექსტს, რომელიც გაგიზიარეთ, მაგრამ ასევე ვიყენებ ჩემ ჩანაწერს. He's got to put all that wordy to make it understandable into the translation. მე ხანდახან ვანაცვლებ ზოგიერთ სიტყვას ჩემი ჩანაწერებით. გამახლა გეტყვით ზუსტად სად ვარ. Those of you who are attempting to follow along in the text, თუ ცდილობთ, რომ ტექსტში წამომყვეთ, მე ვარ ახლა. And he says
ახლა შეგიტარებთ რა განსხვავებაა ჩემ ნათარგმნს და წიგნში ნათარგმნს შორის. მაგალითი მოიყვანა ლამა. In the care of a perfect guru. In the realizations of all the great gurus. And in the care აქ ერთში წერია სრულყოფილი ლამების, მეორეში მე წავიკითხე ყველა დიდი მასწავლებლის. აი ასე დონეზე არის განსხვავება თარგმანს შორის. ეს არის პრაქტიკა, არ არსებობს ის, ვინც რეალიზებას მიაღწევს და ის, რის რეალიზებაც ხდება. ყოველგვარი ექსტრემისა და რადიკალური უკიდურესობისაგან დაცლილი, ეს არის მდგომარეობა ბუნებრივი წონასწორობის. თუ აქვს პრაქტიკოს აი ეს, მის ყველაფერში ის იქნება, ასე ვთქვათ, სუფთა დაულაქავებელი. ახლა ჩემი თარგმანი. რადგან არც გათავისუფლება და არც გაუთავისუფლება არ არსებობს, ორივე არის ბუნებრივი მდგომარეობა. გაიგე, შენ ხარ უკვე რეალიზებული, მაგრამ ამაზე ფიქრი არაფრის მომტანია. იმიტომ რომ ფიქრია. იმიტომ რომ ფიქრი მოძრაობს. ეს გავს იმას, როგორც ძაღლი, როდესაც საკუთარ თავს კუდს დასდევს. საკუთარი ფიქრების დევნა, დაჯერება არის იგივე, რაც საკუთარი კუდის დევნა, ის არსად მიგიყვანთ. თავარი რასაც გეუბნებით ხოლმე, ნუ დაიჯაუჯერებთ საკუთარ ფიქრებს. რამდენჯერ ყოფილხარ რომ გითქვამთ ესე, თავის დროზე მეგონა რომ ეს კარგი იდეა იყო. მე ძალიან ხშირად მქონია ეს. This certainty cannot be given by another or you'll just get a thought and an idea. მაჰამუდრას სხვისაგან არ მოიცემა, მხოლოდ შენ თვითონ შეგიძლია მისი აღქმა, შეგრძნება. ეს იქნება მაშინ, როდესაც ყველა აღმოცენება იქნება სიცხადეში და გონებას არ დასჭირდება არაფრის არც მიღება, არც უარყოფა. იმიტომ რომ რადგან არ არსებობს არც თავისუფლება და არც არათავისუფლება, არის მხოლოდ ბუნებრივი მდგომარეობა. როდესაც პრაქტიკოსი დაინახავს ამას ისე, როგორც ის ნამდვილად არის. If one sees that as it is, თუ პრაქტიკოსი დაინახავს ამას ისე, როგორც არის, ყველაფერი აღიქმება დაულაქების გარეშე. სუფთად. ჯოგჩენის ერთ-ერთი ვონგი აქ ნიშნულოვანია, აი ამ მომენტს მიესადაგება. შეხედე აი ამ გამჭვირვალე კრისტალს. მასში ის არ არის დალაქავებული. გამჭვირვალე და სუფთა. She's squeaking in the channels. ეს არის როგორც თქვენ ენერგო არხებში, როდესაც შებოჭილობა, როგორი ხმას გამოსცემს ჩი ენერგია, როდესაც ის მოძრაობს. მინდა რომ ცოტა გაგამხიარულოთ. გახსოვდეთ,
გახსოვდეთ, რომ გასხივოსნებას საერთოდ ვერ მიაღწევთ თუ შებოჭილი ხართ. იმიტომ რომ ეს რეალურად ბუნებრივ თავისუფალ მოშობილ მდგომარეობას გაშორებთ. შენ უკვე ხარ, მაგრამ თავარია შეძლომის ცნობა და მოშვება. As there is neither everything or I gotta see. As everything appears as dharmakaya, no thoughts. რადგან ყველაფერი წარმოიქმნება როგორც დარმაკაია, არც ერთი ფიქრის მიღება არც უარყოფა არ არის საჭირო. აი მაგალითად ცხადი სიზმარში, როდესაც სიცხადე გაქვთ, რას აკეთებთ? პირველად ალბათ შეიძლება რა თქვენი პრაქტიკა გააკეთოთ, მაგრამ შემდეგ როდესაც მიეჩვევით სიცხადეს, რას აკეთებთ? არ აქცევთ ხო ყურადღებას იმას თუ რა დაგესიზმრობთ, იცით რომ ეს სიზმარია, თქვენ სიცხადეში ხართ და არ გაწუხებთ სიზმარი. რადგან არ არსებობს მედიტაცია და არც მედიტაციის არ კეთება, ცნებებს, ფიქრებს არ აქვთ ძალა. ეს არის სოპა, ამ ეტაპზე ჯოგჩენი და ჩაქჩენი უკვე გაერთიანებულია. აღარ არის იდეები ქმედების შესახებ, ან ქმედებისაგან თავის შეკავების შესახებ. არის თავისუფლება ყველაფრისაგან, ყველა მიმართულებისაგან, რადგან არ არის აღარც შიში, აღარც იმედი. და ამ დროს ბუნებრივი მდგომარეობის რეალიზება ხდება ისე, როგორც გურუებმა ეს ასწავლეს და ყველა ფიქრი იშლება დარმა დატუში. ყველაფერი ცნობიერება არ ეწებება ობიექტებს და არის თავისუფლება ყველა მიჯაჭვულობისაგან. ყველა ფიქრი თავისუფალია. აი ამ შეუთხზავ ბუნებრივ მდგომარეობაში სიამაყისაგან დაცლილი, ან სხვა სიამაყისაგან თავისუფალი. ყველა მენტალური ქმედებისაგან თავისუფალი. ჩემი თარგმანი ყველა ფერი წარმოიშლება, წარმოიქმნება მიღების და უარყოფის გარეშე. მედიტაციის პრაქტიკა და მედიტაციის არ კეთება ორივე. მედიტაციის კეთებას და მედიტაციის არ კეთებას შორის არ არის არაფერი სოლიდური განსხვავება. გახსოვდეთ, ვერ დაეყრდნობით იმას, რაც იწყება და სრულდება, რაც მოდის და მიდის. გახსოვთ თქვენი პირველი სწავლება ნუდროში 4 ჭეშმარიტების შესახებ. ასევე იმაზე, რომ ყველაფერი რაც იწყება, აუცილებლად დასრულდება. ყველაფერსაც აქვს დასაბამი, აქვს დასასრული. გონება, რომელსაც აქვს მიდრეკილებები, აქვს იმედები, შიშები, არის ილუზია. ის შეთხსულია. შენ მოიგონე ის შეთხსი. ის არ არის ბუნებრივი გაშლილი დიდი გონი. ეს შიშები და იმედები არის, რასაც შენ ქმნი. შეწყვიტე ეს მცდელობა, რომ საკუთარი თავი გაიმჯობესო, უკეთესი გახადო. შეგონია, რომ ვიღაც ხარ, რაღაცა არსება ხარ, ერთეული, რომელიც უკეთესი უნდა გახდეს. არ ხარ ერთეული, შენ ხარ ეკოლოგია და არა ერთი არსება. ისევე როგორც დედამიწა, გაია, ფიქრობს, რომ ის არის არსება. არამედ რეალურად კი ეკოლოგია და ჩვენ მისი ნაწილი ვართ, ამ პლანეტის ნაწილი.
is an ჩვენ intersecting ადამიანები bits of ვართ force მისი in the ბიომის universe, such as ნაწილი. gravity and other laws of physics. ის ექვემდებარება ბუნების კანონებს, როგორც არის გრავიტაცია, Lively biome. ასევე მზეც. მზეც ეკოლოგიაა. No gods, no demons. არ არსებობს ღმერთები, დემონები. Intersections. ყველაფერი ცალკე განყენებული, ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. Both thinking and thinker dissolve into dharma. მასწავლების მითითების შემდეგ ორივემ ფიქრელი და ის ფიქრი იშლება დარმადატუში. ცნებები არსებობენ მიჯაჭვულობის გარეშე. This word dharmadhatu ეს სიტყვა დარმადატუ refers to the union აღნიშნავს of a singularity, კავშირს, the ნაზავს open emptiness of the უსაზღვრო სიცარიელის, რომელსაც ასევე დარმა კაიას ვეძახით, მის სიცხადის უნარიანობას და მის სიცოცხლის უნარიანობას, რომელსაც სამბოგა კაიას უძახეთ და მის ასე ვთქვათ ბრწყინვალებას, ლიცლიც, რომელსაც ნირმანა კაიას უძახებთ, რაც არის ყველა ფენომენი, რაც წარმოიქმნება შიდა თუ გარე, ფიქრები, აღქმები თუ გრძნობები. დარმადა არის აი ამ სამივეს ნაზავი. and within that there are intersections. მასში არის კავშირები. They're you and me. და აი ამ კავშირში ვარ ჩვენც. მე და შენ. Relax. მოეშვი. Let go. შეეშვი. Leave it be as it და is. აცადე იყოს როგორც არის. Rest in the truth without დაისვენე attachment, free of achieving or ჭეშმარიტებაში maintaining. მას ჩაბღაუჭების So when სურვილის one day you გარეშე. wake up, ერთხელ როცა you're all გაიგვიწებ fucked up today. და ძალიან ცუდი დილა And all გაქვს. you want to do is have a glass of და whiskey and ერთადერთი რაც გინდა რომ გააკეთო არის დალიო, ვისკი და პასტა შეჭამო. ოკეი. fight it. Don't ნუ შეეწინააღმდეგები, ნუ შეეცდები, რომ everything and make it perfect. გამოასწორო საკუთარ Just თავი, relax გამოასწორო with სამყარო. that. Let უბრალოდ it run its course, let it run through. აცადე და ასრულოს აი ამ Stop კარმამ fighting თავის to be თავი. perfect all the time. შეწყვიტე აი ეს ბრძოლა საკუთარ თავთან რომ იყო სრულყოფილი. Perfect is the thing that you're სრულყოფილი. supposed to as an overlay that you're making up. ეს სრულყოფილი არის შენი წარმოდგენა იმაზე თუ როგორი უნდა იყოს. შენ იგონებ აი ამას, რა გგონია რომ სრულყოფილება არის. Mostly they'll find that funny. But it is useful to you, not to them. Not rejecting or achieving. Not trying or doing, give it up. მიიღების ან უარყოფის გარეშე, მცდელობების გარეშე. As is. უბრალოდ შეეშვი, მიიღე ის, მიიღე ყველაფერი ისე როგორც არის. Bliss of the natural state. ბუნებრივი მდგომარეობის ნეტარება, Most transcendent of dharmas. რომელიც ყველა დარმას მიღმა. Right here, right now, not someday, not someday. არა ოდესმე, ოდესღაც, როდესაც შენ ნუ დროს დაასრულებ, შენ 100,000 თუ 700,000 პროსტრაციას გააკეთებ, როდესაც მზად იქნები ან სრულყოფილი იქნები, Not when you're good enough. როდესაც კარგი Not when იქნები, you've achieved enough. არა როდესაც რაღაცას მიაღწე, არამედ ახლა. აი ახლა. Mind looking. გონება უყურებს გონს. Infinite open awareness. უსასრულო დაუსაბა Rest in the მოღიაობაში. dancing stillness. დაისვენე, აი ამ მოცეკვავე Without grasping უძრაობაში. stillness or refusing the dance. მოძრაობის უარყოფის და სიმშვიდის, With a giggle. უძრაობის
უძრაობაზე The ჩაფხაუჭების manifestation of გარეშე. all phenomena both inside and outside without poking any of it. მიიღე Just აი ეს let it ყველაფერი შიდა თუ გარე მოვლენების მანიფესტაცია ჩარევის გარეშე. relax მოეშვი. as it is. And if you როგორც find არის. yourself shying away in the seek of amusement, და თუ ამ დროს feel at that one too as it goes მოგინდება by. გაქცევა რომ თავი არიდო ამასთან რაღაცით გაირთო, გაიცინე ამაზე. ჩაიცინე ამაზე, აი ამ მცდელობაზე. Are there questions? გვაქვს შეკითხვები? კი. Let me pull up a few here. When is it appropriate to apply some method such as therapy, medication, or working with emotions, etc., when things are all fucked up and you find it hard to practice? When you have not realized Mahamudra. უნდა გამოვიყენოთ ეს მეთოდები, მაგალითად თერაპია, ან ემოციებთან მუშაობა, როდესაც ხვდებით, რომ საქმე ცუდად გვაქვს. კი, უნდა გამოიყენოთ ეს ნიშნებს, რომ თქვენ მაჰამუდრის რეალიზაცია არ მოგიხდენიათ ჯერ. შემდეგი კითხვა. How does one differentiate between different kinds of grasping? Grasping for the glasses to see, for example, when seeing is necessary. როგორ გავასხავთ აი რაღაც ჩაბაუჭება? One doesn't grasp. Grasp is რომ not about მაგალითად what you do with your hands. რაღაცის აღებას, მაგალითად სათვალეს Grasping ვიღებ. is a feeling. ჩაბღაუჭება არ არის იმაზე, რასაც შენ ხელით One's აკეთებ. hands ეს ჩაბღაუჭება არის შენ Drink when დამოკიდებულებაზე. thirsty, eat when hungry. როდესაც გშია, რა თქმა უნდა შეჭამო, როდესაც გჭირდება სათვალე, გაიწოდე ხელი და აიღე. ჩაბღაუჭებას მე როდესაც ვამბობ, არაფერს ჩავაბღაუჭოთ, ეს დამოკიდებულებაზე, შეგრძნებაზეა. ამ ბუნებრივ ქმედებებს არ ებღაუჭებ, მათ აკეთებ. ჩაბღაუჭებაში მე ვგულისხმობ სურვილს. აი მაქვს საშობაო საჩუქარი მეგობრის. მინდა რომ ჩემ მეგობარს ეს მოეწონოს. აი ეს არის ჩაბღაუჭება. მე მინდა მეგობრობაზე ჩაბღაუჭება. იმაზე ჩაბღაუჭება, რომ ჩემ მეგობარს ეს სიამოვნოს, ჩემგან მიცემული საჩუქარი. მაგრამ თუ მინდა რომ რაღაც დავინახო და ვერ ვხედავ და ვიღებ ხელით სათვალეს, ეს არ არის ჩაბღაუჭება. გესმით განსხვავება? შემდეგი კითხვა. რა არის მაჰამუდრაში რა არის ხელი შემშლელი მაჰამუდრაში? შეგიძლიათ თავიდან დაწერო კითხვა ვერ გავიგე. აიანდო, შენ გაიგე? რას გვეკითხებიან? მე მგონი ორი კითხვა არის ერთად. ამიტომ მეც მჯობია რომ თავიდან დაწერონ. მოდი სხვა კითხვა მომეც. სამსარა სულ გაგრძელდება სამსარა, რადგან ის გონების თამაშია? კი. მაშინ როდესაც გრძნობიარე არსებები გაიაზრებენ იმას, რომ ეს გონების თამაშია, თამაში გაგრძელდება? კი. კი, არსებობენ ისინი, ვინც ამის რეალიზება მოახდინა. და ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ისინი მეოთხე დროში არიან. დრო
დრო არის უსასრულო, შენ ქონდა უსასრულო წინა ცხოვრებები, გექნება უსასრულო მომავალი სიცოცხლეები, თუმცა ესენი შენ არ იქნები, ეს იქნება შედეგი შენი გონების ნაკადის ქმედებების შედეგი. ასევე მთელი შენი ბაიომის ქმედებების შედეგი, რომელიც შენი სიკვდილის შემდეგ დაიშლებიან და შემდეგ ისევ შეიკრიბებიან ახალ არსებად. რა ქმნის შენ არსებად თუ არა შენი ჩვევები? შენ არ ხარ ცალკეული არსება, შენ ხარ ნაზავი ენერგიის, უჯრედების, ასევე მთელი აი ამ ბაქტერიების, მიკროორგანიზმების, რა შენ ორგანიზმში ცხოვრობენ. ეს ყველაფერი ერთმანეთში არეულია. და აი ეს ნაზავი ხარ შენ, ბილბლა. თითოეული მომენტიდან გამომდინარეობს შემდეგი მომენტი. შენ თუ ფიქრობ, რომ ხარ ვინმე, ან რაიმე, და გაქვს თან თავისუფალი ნება. შემდეგი კითხვა. ვიმეორებთ იმ კითხვას, რომელიც გაურკვევლად ეწერა. როგორ უნდა ვიცოდეთ, როდესაც გონება გაფანტული გვაქვს? ყურადღება გაფანტული გვაქვს, ან რაღაცაზე გვაქვს, როდესაც გაფანტული ვართ. როგორ აგიხწეროთ? აი, როგორ ხვდები, როცა რაღაც გეფხანება და იფხან? გრძნობ ამას. ყურადღება გაფანტული გაქვს? ხვდები ამას, მაგალითად, ხანდახან ეს ძალით გინდა, შეიძლება რაღაც ძალიან ინტენსიურია, ან ძალიან კარგია, ან ცუდია და გინდა რომ ყურადღება გადაიტანო ამისგან, მაგალითად, მიდიხარ და წიგნის კითხვას იწყებ, ან განმარტოვდები. ეს ყველა პრაქტიკას ემართება. ანუ ყურადღების გაფანტვა. ვერ შეეწინააღმდეგები ამას. იმიტომ რომ თუ ამას შეეწინააღმდეგები, ნიშნავს რომ შენ გაქვს სურვილი და ებღაუჭები რომ იყო ყოველთვის აწმყოში, ყოველთვის ფოკუსირებული. მაგრამ ჯობია რომ მიეჩვიოთ ამას, იმიტომ ბარდოში ძალიან ხშირია ზედმეტი ემოციების აღქმა, ძლიერი ინტენსიურია ბარდო. როდესაც ინტენსიობაში ხართ და თქვენ ვერ უძლებთ მას, ეს გავს აიმას, როდესაც თქვენს ორგანიზმში, ენერგოარხებში ენერგია ძალიან სწრაფად მოძრაობს და ასეთ ხმას გამოსცემს, როგორც ლამამ გააკეთა ამ სათამაშოთი. ენერგიის ენერგოარხებში მოძრაობა, როდესაც ის დაბრკოლებებს ეხება, შემდეგ ხდება ამის ინტერპრეტირება როგორც ბრაზის ან დეპრესიის. გახსოვდეს, რომ შენი ენერგოარხების ფორმა, კონფიგურაცია არის შენი კარმა. ერთ-ერთ ბარდოში, მეორე ბარდოში, შენ არ გაქვს კარმული კონფიგურაცია. და ეს არის ამ დროს არის შესაძლებელი რეალიზებას მიაღწიო. ეს არის პირველი ბარდოს შემდეგ. პირველი იყო, სადაც შეიძლება თუ დამში შეხვიდე ან არა. There's a moment of unconsciousness, a little period of unconsciousness. ხანმოკლე არაცნობიერი პერიოდის შემდეგ, რამდენიმე საათი გრძელდება, გეღვიძება ამის შემდეგ და შემდეგ ერთი ან ორი დღის განმავლობაში
ხარ შენ გარემოში, აი თითქოს როგორც მოჩვენება, მაგრამ შენ არ გაქვს ენერგო კონფიგურაცია, იმიტომ რომ სხეულზე აღარ ხარ დამოკიდებული, სხეულში აღარ ხარ. და არც კარმული ჩვევები, აღარ გაქვს კარმული კონფიგურაცია, თუმცა შეიძლება ჩვევები გქონდეს. თუ აი ამ მეორე ბარდოში გაგახსენდება, მიხვდები, რომ მკვდარი ხარ, მან გათავისუფლება შესაძლებელია, რეალიზება შესაძლებელია. ასევე გაიაზრეთ, რომ გასხივოსნება ერთჯერადი მოვლენა არ არის და არც მრავალჯერადი. ეს აი ამ ცნებებს მიღმა არც ერთია, არც მეორე, არც უძრავია და არც მოძრავი. True რა ნალჯორ. მოცეკვავე უძრავება. ამიტომ პასუხობენ იაპონელი ოსტატები, როდესაც მათ კითხავენ რა არის გასხივოსნება, აი ასე, მუ. შემდეგი კითხვა. როგორ უნდა მოვექცეთ აი ამ სიყვარულის შეგრძნებას, რომელიც ხანდახან უზადო სიყვარულის გულგახსნების შეგრძნება, რომელიც აღმოცენდება ხოლმე. გასწავლით ახლა როგორ გააკეთოთ, როგორ აღიქვათ სრულიად, მაგრამ არ ჩაებღაუჯოთ. როგორ დატკბეთ ამ შეგრძნებით, მაგრამ აი ახლა გასწავლით. ეს ახლა ხელში მიჭირავს ძალიან გემრიელი შოკოლადი, რომელიც მეგობარმა მაჩუქა. ასე რომ რა გააკეთოთ? აი to enjoy that chocolate. უნდა დატკბე შოკოლადით. კარგი შოკოლადია ეს სხვათა In the moment it comes by. დატკბით მაშინ, როდესაც მას აღიქვამ, მას ჭამ, მიირთმევ. Trying to prolong that moment. აი იმის მცდელობის გარეშე, რომ აი ეს Make it happen again. ტკბობა გააგრძელოთ. That same piece of chocolate will never happen in my life. ან გაიმეოროთ, იმიტომ რომ ზუსტად აი ეს შოკოლადი, აი ეს შეგრძნება, აი ეს პატარა შოკოლადის ნაწილი აღარასოდეს არ მექნება, რომ შევჭამო. Moments don't repeat. მომენტები არ მეორდება. ასევე გამოცდილებები არ მეორდება. კი, შეიძლება მსგავსი შოკოლადი მქონდეს სანამ შევჭამ, მაგრამ ეს იგივე არ იქნება. ამიტომ ნუ შეეცდები რაიმე შეინარჩუნო, რაიმე გამოცდილება, თუნდაც აი ეს ტკბობა, შოკოლადით ტკბობა შეინარჩუნო, ან გაიმეორო. შესაძლებელია. აი თქვენ კითხვაში რა უკიდეგანო სიყვარულის შეგრძნებაც ახსენდით, რომ მაგით დატკბე, მაგრამ არ შეეცადო მისი შენარჩუნება. გესმით განსხვავება ტკბობას და შენარჩუნების ცდილობის შორის. კითხვა არის გომზე. კითხვა არის აი მოკლე შეხედვაზე და ავასე მოკლე. ეს არის ჩოქჩენის სწავლებიდან. მაგრამ აი აქ ამ ეტაპზე ისინი ერთმანეთს უახლოვდება. მაჰამუდრას პრაქტიკას თუ აკეთებ დღის განმავლობაში, არ აკეთებ გომს, ანუ აი მოკლე შეხედვებს, მყისიერ შეხედვებს დავაზე. ამას გააკეთებ მხოლოდ ტრულტრა ნოლჯორის ეტაპის შემდეგ. მანამდე მაჰამუდრაში ამას არ აკეთებ. ჩოქჩენში ამას იწყებ ძალიან მალე. ეს არის მოკლე მყისიერი შეხედვა
თავაზე დღის განმავლობაში ისე როგორც ამას ბალიშზე აკეთებ, დღის განმავლობაში ამის კეთებას ჩვენ გომს ვეძახით. და რჩევა იქ ჯოგჩენში არის, რომ ყოველთვის ყველაფრის კეთების დროს, ადგომის დაჯდომის დროს შენიშნო, ესე მყისიარა თვალი შეავლო, სად არის შენი გონება. ყოველგვარი მისი შენარჩუნების მცდელობის გარეშე უბრალოდ თვალი შეავლო და შენიშნო. ამაზე ხანდახან ხუმრობით ვამბობთ ხოლმე, რომ აი თვალი შეავლე, გონება სად გაქვს, ან ისევ გაქვს გონება თუ არა, ესე ვამბობთ ხოლმე. ეს თუ დასავლური, ასე ვთქვათ, იუმორი არის, იმიტომ რომ ტიბეტური იუმორი ძირითადად არის საჭმელზე, სექსზე და ასე შემდეგ. გადავუხვიე. შემდეგი კითხვა. How to understand the nature of mind within emptiness? How are they both separated and connected? როგორ გავიგოთ გონების ბუნება და სიცარიელე? ნუ გააკეთებთ გონების ბუნებას და სიცარიელეს გაგებას თუ შეეცდებ, იმიტომ რაღაცა რომ გაიგო ნიშნავს, რომ მას შენ ფიქრით გინდა მას ჩაწოდე. ყველაფერს, რასაც შენ შეეცდები, რომ ფიქრით, ასე ვთქვათ, აღწერო, გაიგო, ჩაწოდე, იქნება გაცილებით უფრო ვიწრო, ვიდრე აი ის უკიდეგანო, რის აღქმასაც გაგებასაც შენ ფიქრით ცდილობ. ვერ ჩაეტევა ფიქრში. გონების ბუნებას ვერ აღწერ. და ეს საქმიანობა, ანუ ინტელექტუალურად ამის გაგება, ფუჭია, ნუ დახარჯავ ამაზე დროს. But wish to never reincarnate as a sexual being ever again. შეიძლება მაჰაიანეს გზაზე ვიყოთ და ვისურვოთ, რომ აღარ მოხდეს ჩვენი აღარ მოვახდინოთ რეინკარნირება. კი, დევაჩენში ყველა, ასე ვთქვათ, ბერია იქ არ არსებობს. იქ არ არსებობს სქესი. გურუ რინპოჩეს წმინდა, ასე ვთქვათ, მიწაზე არიან მიწაში ქვეყანაში ფიოლენში არის განსხვავება, არიან სხვადასხვა სქესის არსებები, მაგრამ დევაჩენში ამიტაბას წმინდა ქვეყანაში არა. იქ სქესი, როგორც ასეთი არ არსებობს. ასე რომ ისურვე მაშინ დევაჩენში რეინკარნირება. ასე რომ ეცადე დევაჩენში მოხდა. დევაჩენიდან არ არის აუცილებელი, რომ დევაჩენიდან რეინკარნირდე როგორც ბოდისატვა. დევაჩენში მოხდები ამიტაბას მანტრათი. მოგცემ ლუნგს. გაიმეორე ჩემს შემდეგ. Ami Taba Shri Om Ami Taba Shri Om Ami Taba Ami Deva Shri Om Ami Taba Ami Deva Shri Ami Deva Shri Om Ami Deva Shri Om Ami Deva Shri ახლა სანსკრიტზე Om Ami Deva Shri. Become habituated to that mantra. მიეჩვია მანტრას. You find that you will occasionally find yourself saying it in your sleep. ისე იმდენად გაისადაგე, იმდენად მიეჩვია მანტრას, რომ ძილშიც კი წარმოთქვამდე მას. და როდესაც ბარდოში იქნები, რომელ ბარდოშიც არ რომ უნდა თქვა, უნდა გაიფიქრო, თქვა ეს მანტრა თუნდაც ერთხელ და აი ამის ძალით ამიტაბას საკადელის ამიტაბას
ამიტაბას By ძალით, saying ბოდისიტას it once ძალით. in the bardo, you form yourself a loop. There are hooks there everywhere. If you don't have a loop, they'll never catch you up. Soon as you ეს form a გავს, loop by რას saying the ვთქვათ, mantra, ყულფი გააკეთო მანტრით the hook და იქ pulls you into Dewa Chen. აი ეს ყულფი წამოეგება იმას, რაც წაგიყევათ თქვენ ამიტაბას დევა ჩენის წმინდა ქვეყანაში, მიწაზე. Sing it a lot like that. Feel it. წარმოთქვით, იმღერით ეს მანტრა ესე ძალიან ბევრჯერ იგრძენით ის. შემდეგი What სიტყვა. is the best way to practice traction as, quote, all beings, end of quote, not as an individual? როგორ უნდა გავაკეთოთ ტრექჩის პრაქტიკა, როგორც ყველა არსებამ და არა ინდივიდმა. But you are an individual. ინდივიდი ხარ. You are not all beings. You შენ are ყველა this არსება ერთად არ ხარ. ეს being. არსება Why would ხარ. you need to practice ყველა- anything? რატომ Don't უნდა jump the gun, honey. Just რატომ because you know something უნდა you thought აკეთებდი რამე doesn't პრაქტიკას mean you საერთოდ? grok it. ნუ გადაახტები მთავარს. ინტელექტუალურად, როდესაც რაღაცა იცი, არ ნიშნავს, რომ ამის გამოცდილებით Yes, we all გაკეთებაც know შეგიძლია. that we aren't კი, individual ყველამ entities. ვიცით, რომ ჩვენ When you practice, you pull your biome along with you. Maybe that's what you meant. როდესაც How to practice as a შენ biome rather პრაქტიკას than a აკეთებ, singularity. შენი ბაიუმიც In ამაში that მონაწილეობ, თან მიყავს. თუ მაგას გულისხმობდი, უბრალოდ Of the practice. Here, watch this. See შეიგრძენი if you can პრაქტიკა. feel it by doing it with me. აი იქნებ ჩემთან ერთად გააკეთო. Feel that feeling? When იქცენი? you are feeling that, your whole biome is feeling that. როდესაც შენ გრძნობ, You're I am sending as- manis to your biome როდესაც მანის მღერი, for their sake. ისინიც გრძნობენ. And you as a glob, და შენ, როგორც აი ეს ნაზავი, bilbla, ბილბლას, რასაც მე ვეძახი, entanglement of აი life, ეს ახლა რთულობა სხვადასხვა სიცოცხლის ფორმების. that's a good practice. Whatever practice you do, ჩემს იგი კარგია If you're ამისათვის, doing მაგრამ it ზოგადად well, რა პრაქტიკასაც არ უნდა აკეთებდე, თუ მას კარგად you გულით pull much ასრულებ, of your biome შენ into it with you. ჩართულ ამაში ასე ვთქვათ რთავ, შენ ბაიომს, So ყველა that იმ would be არსებას, happy. რომელიც You შენში can't ცხოვრობს. practice as all beings in the universe. მაგრამ შენ ვერ მოახდენ Because პრაქტიკას, you aren't როგორც that ყოველ in this სამყაროში არსებული ყველა არსება. In this იმიტომ რომ არ moment, ხარ, you're ამ the მომენტში clump შენ that ხარ thinks it's you. კონკრეტული If you ნაზავი, were რომელიც not that and you were all ფიქრობს, beings რომ in the შენ ხარ. universe, შენ there რომ would არ be იყო no one ეგ there to practice no და იყო thing. ყველა So არსება the question is სამყაროში, moot. იქ არავინ იქნება, ვისაც პრაქტიკა Just მოუნდება, because ვინც you პრაქტიკა know უნდა გააკეთო. That you really are მხოლოდ not separate იმით, from რომ all beings in ინტელექტუალად the იცი, universe. რომ არ ხარ განყენებული, განცალკევებული მსოფლიოში, სამყაროში არსებული ყველა ცოცხალი არსებისაგან, ამის ინტელექტუალურად ცოდა არ ნიშნავს, რომ ის ხარ, ამისი გამოცდილება გაქვს. შემდეგი კითხვა. Should light visions in the form of circles everywhere be ignored while meditating? Oily, vibrating centers. მედიტაციის დროს Depends on what ხედავ meditation you're doing. Some meditations ხედავ utilize those მრგვალ and some don't. ბრწყინვალე, ასე ვთქვათ, წრეებს. ეს გააჩნია რა So, პრაქტიკას can't answer your აკეთებ. question because meditation is a very big word. ვერ გაგცემ აქ პასუხს, იმიტომ რომ მედიტაცია If you ძალიან are ვრცელი doing სიტყვაა. shine, არ ვიცი რომელ პრაქტიკას აკეთებ, თუ შინეს აკეთებ და the ხედავ ამ only thing ნათელ that those would be წრეებს. useful for in shine ერთადერთი რა is when შეიძლება they შინეში stop moving.
გადგეს არის, როდესაც ისინი მოძრაობას შეწყვეტენ. ნიშნავს, რომ თქვენ უკვე შინეში ხართ, მაგრამ თუ ისინი მოძრაობენ, ესე იგი შინიდან გამოსული ხართ. აი, ეს შეგიძლია გამოიყენო იმისათვის, რომ დაადგინო შინეში სტაბილურია თუ არა. შემდეგ. Can you please talk about interdependence with one's root guru and heart teachers? შეიძლება ისაუბროთ დამოკიდებულებაზე ურთიერთკავშირზე გურუსთან, ძირეულ გურუსთან და გულის მასწავლებლებთან. ჩვენ გვყავს, ესე იგი, ძირეული გურუ და ასევე, რასაც გულის მასწავლებლები. ძირეული გურუ არის ის, ვინც შენ მიგითითებს საკუთარი გონების ბუნებაზე ისე, რომ ამას დაგანახებთ. Your heart gurus შენი გულის მასწავლებლები who are your spiritual friends Aryan. ahead of you on the path. არიან სულიერი მეგობრები, რომლებიც ამ გზაზე შენზე უფრო, ასე ვთქვათ, დიდხანს არიან დამდგარები, უფრო წინ არიან. Are very important in guiding you. ისინი ძალიან Some მნიშვნელოვანი people, არიან. like my teacher, მე met his root guru ჩემ only once, მასწავლებელმა who was საკუთარი kind of რუთ raised by his heart ძირეული teacher. ძირეული, His ანუ root ფესვის teacher, გურუ, ძირეული გურუ მხოლოდ ერთხელ ნახა. ის He went and აღზარდა visited and spent სხვა several weeks მასწავლებელმა, with ვინც receiving the მისთვის teachings გულის of მასწავლებელი იყო. and the pointing out. But his heart ვანგდონ teacher, რინპოშემ ძირეული გურუ Khenpo Chujong, მხოლოდ ერთხელ ნახა, როდესაც had taught მასთან him იმოგზაურა much და of this მიიღო and ეს was სწავლება. actually considered Jangchub Dorji his own root guru. And since his own მისი root guru was still living ვანგდონ and available, რინპოშეს he sent გულის Lama მასწავლებელი, Rinpoche, მთავარი whom he მასწავლებელი, was grown and ასწავლიდა trained, მას, აძლევდა მთელ ამ off to სწავლებებს, მაგრამ რადგან visit მისი his own root საკუთარი guru to receive ძირეული final გურუ ჯერ pointing კიდევ ცოცხალი იყო, მან So ჩემ that's how it მასწავლებელს works. ვანგდონ რინპოშეს But იმისაგან yes, they're all მიახებინა პირდაპირი interconnected, მითითების ინსტრუქცია. as are the ესენი woman on ყველაფერი the corner who ერთმანეთში, laughs at you, causing you ერთმანეთთან to make a different decision which affects your life. მასწავლებლები As is the old ერთმანეთთან woman on the კავშირშია. bus who drops ისევე her როგორც umbrella in front of you and you bend over მაგალითად to pick მოხუცი it up. ქალი, რომელიც And ქუჩის so you კუთხეში don't დაგცინებს see და ამით შენ something that სხვა would have changed გადაწყვეტილებას your ან life სხვა in another მიმართულებით direction. წაგიყვანს, შენ ცხოვრებაში Actually, მიმართულებას all შეგიშვებს. sentient beings are და ზოგადად interconnected and point out ყველა the path. ცოცხალი მგრძნობელი არსება ერთმანეთთან The კავშირშია. old woman who sent me აი ეს მოხუცი in ქალი, Nepal, who sent me out into მოხუცმა the jungle, ქალმა, leaving my jobs, რომელმაც my მე mansion, my ნეპალში men, ერთხელ my დამცინა wardrobe, and everything else I'd და აი ამ accumulated. სიცილით მე ბიძგი მომცა, მიმეტოვებინა ჩემი ცხოვრება, დამეტოვებინა სამსახური, დამეტოვებინა ყველაფერი. რაღაცა მოხდა. I don't think it was here. Might have been a gunshot outside, although that was a რაღაცა 22 if it გასტროლის was. ხმა იყო. Yeah. მაგრამ More მგონი likely a აქ light bulb ჩვენთან blew. ჩვენთან That's აქ what არ it იყო. sounded like. Well, we'll find მაგრამ out მგონი about ნათურა აფეთქდა, ნათურა გასკდა. it. As long as fire is not involved, it can wait. Don't ნახავ smell სადმე anything ცეცხლი else. ხო არ არის. ყოველ შემთხვევაში სუნი ცეცხლის არ The მცემს. interconnectedness of all beings. That old woman who ყველა pointed at me and laughed as I was on my way ყველა to არსების work on my job ურთიერთ as an engineer. დამოკიდებულებაზე გავაგრძელებ. აი ეს You're really მოხუცი on my ქალი, way ვინც to მე some დამცინა ნეპალში Canadian firm. და მაიძულა რომ აი ამ დაცინის შედეგად მე laughed and laughed. დავტოვე ჩემი ცხოვრება ისეთი და წავედი One-eyed სწავლების old woman with a საძებნელად. red dog. ეს მოხუცი ქალი Never წითელი seen her ძაღლით. before. არასოდეს მინახავს მანამდე. Never noticed any pictures of her before. Never. was არასოდეს with შემინიშავს atmosphere. მისი სურათი. So there is an old woman with one eye living somewhere in Nepal with her own story and her own life, who Hi. intersected with me as a ნეპალში manifestation of an archetype.
ნეპალში მაცხოვრებელი ქალი, რომელსაც ჰქონდა ერთი თვალი, ყავდა წითელი წყალი, ჩემთვის, ჩემ ცხოვრებაში შემოვიდა როგორც არქეტიპი, ეგაჩატის არქეტიპი. შეიძლება ის თავისი შვილიშვილებისათვის ბებია. სხვადასხვა აი ეს კავშირები ერთმანეთს ასე ვთქვათ კვეთს, ჩვენ მათ ინტერპრეტაციას ვახდენთ. მე აი ამ გამოცდილების ინტერპრეტაცია როგორც მოვახდინე, რომ ის ეგაშატად აღვიქვი და ამის შედეგად მე ჩემი ცხოვრება შევცვალე, ეს ინტერპრეტაცია იყო. და არ მეცოდინება ეს ჩემი ინტერპრეტაცია კარგი იყო თუ ცუდი. ისევე როგორც არ გვეცოდინება მასწავლებელი, როდესაც რაღაცას აკეთებს, რატომ გააკეთა ის. მგონი გვეყო კითხვებზე გავაგრძელოთ ტექსტის კითხვა. Purified of knower and known, the dharmata manifests. If one doesn't realize დაცილილი იმისაგან, თუ ვინც იცის და რაც არის ცნობილი, დარმატა სრულყოფილია. Consider duality. In the beginning, მოდი ვისაუბრებ დუალურობაზე. დასაწყისში ხდება ცდარი აღქმა. სადაც აღქმა სადაც აღქმა ხდება იმის, რომ ფენომენები, ნივთები არის გარეთ. იმის ნაცვლად, რომ მოხდეს იმის აღქმა, რომ ეს შიგნით არის. უნდა მოგცემ მაგალითს ვკეთო. აი, როდესაც დედა აძინებს ბავშვს და ხელზე უკეთია ალმასის, ბრილიანტის ბეჭედი. და ამ დროს ფანჯრიდან შემოვლი მზის სხივი ეცემა ამ ბეჭედს და ბრილიანტიდან ასხლეტილი სხივები, ასე ვთქვათ, ცისარტყელის შუქად ეჩვენება ბავშვს. ბავშვი ხედავს ამას და ცდილობს, რომ დაიჭიროს ის. მას ის გონია ცალკე მის გარეთ არსებული. რეალურად კი ეს მხოლოდ ანარეკლია სინათლის მის თვალსა. აი ეს არის დუალურობა აღქმის. ბუდიზმში ჩვენ არ გვაქვს პირვანდელი ცოდვა, ჩვენ გვაქვს პირვანდელი შეცდომა, ცდარი აღქმა. ამას ვეძახი მე თავდაპირველ უპს შეცდომას. ცოდვის ნაცვლად. ცოდვა გულისხმობს, რომ რაღაც ცუდი ჩაიძინა ადამიანმა მცდარი. ამაში ცუდი არაფერია. ეს არ იყო ცუდი, არ იყო ბოროტი. ეს იყო უბრალოდ მცდარი აღქმა. ამას ვაკეთებ ჩვენ სიცოცხლის განმავლობაში. ხედავთ თოქს, როგორც გველს. ან ხედავთ მთას, როგორც მთას. შენ აღმქმელი. შენ აღმქმელმა უნდა იცნო აღიქვა რა არის შენი აღქმის ბუნება. იღებ შენი აღქმის ორგანოებში შემოდის ასე ვთქვათ შენი აღქმის ორგანული მიღებული სენსაციით აღქმეთ შენ ახდენ მათ ინტერპრეტაციას არ ქმევ სახელს. ხელში ახლა მე მაქვს შეგრძნება რაღაც რეალასი გემოსვლა მას და მგონია რომ ეს ჩემი სათვალეა.
აი ეს არის ფიქრი და სახელდება, რომ ეს ჩემი სათვალეა. და ერთი, როდესაც უკვე ჯერ სახელი დავარქვი და ეს ფიქრი წარმოიქმნა, ეს ჩემი სათვალეა, მთელი რიგი სხვა ფიქრების, ემოციების მოყვება ამას. როგორც კი მე აღვიქვამ, რომ ეს ნამდვილია და ჩემს გარეთ არის, წარმოვიქმნება შეგრძნებები აი ამ ნივთის მიმართ, იმიტომ რომ ეს აღვიქვი მე, როგორც გარეთ რეალურად არსებული ნივთი და ასე შემდეგ. მე შეიძლება ვიგრძნო, ან მიდრეკილება, მომეწონოს, ან პირიქით უარყოფა. ანუ ყველაფერი იწყება აი ამ პირველი მცდარი აღქმით, რომ ობიექტი არის გარეთ და არსებობს და ამის შემდეგ ჩნდება მიდრეკილება, ან უარყოფა, მოწონება, ან თავიდან არიდება. სიზმარში, როდესაც სიცხადე გაქვს შენარჩუნებული, მაგალითად თუ ხედავ ჭიქას რა გადარდებს, ის ჭიქა შეიძლება მაგიდიდან გადმოვარდეს, იმიტომ რომ იცი რომ სიზმარში ხარ, ჭიქა არ არსებობს და მისი გატეხვაც არ გაინტერესებს, ანუ არ გაინტერესებს ის გატყდება თუ არა. ანუ ყველაფრის ძირი არის აი ეს დუალური, აი ეს მცდარი აღქმა დუალურობის, აღქმა იმის რომ ვარ მე და არის ის ეს ყველაფერი გარეთ. ეს იგივეა, როგორც ბევრი გასხივოსნებას ეძებ, რომ აი მე აქ ვარ, გასხივოსნება, რეალიზება იქ არის და მე მინდა მივაღწიო გასხივოსნება. ხედავ, თავარ ძირეულ შეცდომას ჩადიხართ აქაც კი, იმიტომ რომ გასხივოსნება იქ გარეთ არ არის. ეს არის იქ, სადაც ყოველთვის ყოფილა, რომელიც არ არის თქვენს გარეთ. Because of the power of duality, there will be continuous darkness of all kinds of thoughts. დუალურობის გამო იქნება მთელი რიგი ფიქრებისაგან შექმნილი სიბნელე. თუ დუალურობა არ იქნება, ეს სიბნელე გაიფანტება დუალურობით, გრძელდება სამსარაში ტრიალი. სამსარა არ აღნიშნავს ფენომენების მოვლენების არსებობას, არამედ თქვენ დამოკიდებულებას აი ამ მოვლენების და ფენომენების მიმართ. იმიტომ რომ ყველა ფენომენი მოვლენა არის მხოლოდ და მხოლოდ ნირმანაკაიას ლიცლიცი. დაკებისა და დაკინების ცეკვა, ფორმის ცეკვა, მაშინ ცუდი არაფერია. პრობლემა არის შენი მცდარი აღქმა მათი და შესაბამისად ამ მცდარი აღქმის შედეგად მათი მოხვეჭის სურვილი, შენსკენ მოზიდვის სურვილი ან მათი განდევნის სურვილი, იმიტომ რომ როდესაც რაღაცის მოხვეჭას და შენსკენ მოზიდვას ცდილობ და არ შეგიძლია, წარმოიქმნება ტანჯვა. ხო, იმიტომ რომ არ შეგიძლია გქონდეს, არ შეგიძლია შეინარჩუნო ის, რასაც მიესწრაფვი. და ეს არის ტანჯვის მიზეზი. ან მაგალითად, როდესაც ცდილობ რაღაცა თავიდან მოიშორო, მაგრამ ვერ იშორობ, ის უფრო და უფრო და უფრო და უფრო შენსკენ მოდის, ესეც წარმოქმნის ტანჯვას. ასე რომ თავარი ძირეული პრობლემა არის დუალურობა, იმიტომ რომ პირველად აი ამ მცდარი აღქმა ხდება და ამის შემდეგ არის რაღაცისკენ მიდრეკილება, რაღაცა თავის მოშორება და ამას მოყვება ტანჯვა. გაიხსენეთ ისევ სიზმარი, რომელშიც სიცხადეში ხართ. ადამიანები მოდიან, მიდიან, რაღაცეები ხდება, მაგრამ თქვენ ეს არ გაწუხებთ. იმიტომ რომ იცით, რომ ეს რეალური არ არის, იცით, რომ სიზმარია. უზარმაზარი მონსტრები შეიძლება სიზმარში, შენ ცხად სიზმარში დაინახო, მაგრამ არ შეგეშინდება. თუ სიზმარში იცი, რომ
სიზმარში ხარ. However, if you don't know you're dreaming, that's called მაგრამ თუ არ იცი, რომ გძინავს და გესიზმრება, მაშინ ეს უკვე სულ სხვა ისტორია. original. აი ეგ არის დუალურობა, იმის ვიმეორებ, დუალური აღქმა, ანუ პირვანდელი შეცდომა. There will be no dwelling. If one doesn't realize the natural Mahamudra, there will be no dwelling. In the unmistaken meaning, there will be a wandering and a circling in samsara. There will be attachment and craving for all ამის sorts of გააზრების გარეშე fame and დუალურობის gain. გაგრძელებით იქნება On the დაუსაბამო contrived path, there will be signs of great სიარული, learning and წრეზე contemplation სიარული and realization. სამსარაში. Yeah, you can leave a handprint in a stone. It would be better. It is considered gauche to get caught at that. But as there are stains of the outer objects, we do not direct their minds toward the light. გარეგან მოვლენებს Let me find that აღვქვათ. here in Tibetan. Makes no sense in English. აღვქვათ დალაქავებლად. მოდი ერთი წუთი ტიბეტურად წავიკითხავ, იმიტომ რომ ეს ინგლისური თარგმანი ცოტა უაზრო მეჩვენება. But free of the pride of non-attachment, free of pride in non-attachment, მიკერძოების supported გარეშე. by the devotion, seamlessly weave ერთგულებით. together the sacred threads of devotion. ერთგულებით Beyond the doings of the გაძლიერებული mind, გონების ქმედების stainless and მიღმა free of doubt. One of ეჭვს the worst გარეშე rabbits წერია is the ტიბეტოში. doings of mind. ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, ძალა ამ ჩაბღაუჭებაში არის გონების განაგან წარმოქმნილი. ესენია ფიქრები. და შენ ფიქრებით ებღაუჭები, ასევე შეგრძნებები, ემოციები. Just leave it alone. ანუ მთავარი, რასაც ვიმეორებ, აცადე იყოს. ზოგჯერ ეს ყველაფერი ლამაზიც კი All არის. knowledge, all knowing phenomena ყველა directly ცოდნა. perceived. ყველა ცოდნა არის პირდაპირ აღქმული. Okay, there it is in Tibetan. Are you understanding this? I'll take a couple of questions. მოდი რამდენიმე I feel კითხვას good ვაპასუხებ. thinking that everything should happen naturally, and I relate to the idea of naturalness. I მომწონს relate ეს the იდეა, რომ idea of ყველაფერი ბუნებრივად უნდა მოხდეს. to softness. Should I drop this idea? Absolutely. მაგრამ drop ეს more. ყველ How is the follow-up question? როგორ უნდა Well, they're ეს ხომ ფიქრი არის, როგორ უნდა მოვიშორო ეს? They're thoughts, ესენი იდეებია, non-thought, ფიქრებია, ნამდოკე discursive thoughts. დისკურსული ფიქრები. They're transparent. Look through them at ისინი გამჭვირვალეა, შეხედე ფიქრებს, შენივე ფიქრებს გამჭოლად, ისინი გამჭვირვალეა. მაჰამუდრაში, ივარჯიშე შინეში, იქამდე სანამ სიმშვიდეში, უძრაობაში გარიდვანს პარტივად არ შეძლებ. Or at least without any attention to a random thought that might occur. ანუ უნდა იქამდე ივარჯიშო, When you სამდე combine the dance of მარტივად thoughts შეგეძლება with the stillness სიმშვიდეში as გარინდვა, ultra-maljoy, ისე რომ ფიქრები, ასე ვთქვათ, ყურადღებას არ გაგიფანტავი და არ მიყვები ფიქრებს, რომ გარინდვის დროს. ამის შემდეგ განასხვავებ მოძრაობასა და უძრაობას. One moment. მოდი გამიმეორე კითხვა. I feel good thinking that everything should happen naturally, and I relate the idea of naturalness to softness. Should I Okay. drop Mom- this idea, and if so, how? That's all full of concepts. მომწონს აი ეს I don't even know აღწერა რომ begin to know ბუნებრივად how to უნდა unravel your ვიყო. belief. First of all, აი ეს შეგრძნება მაგას ასე It ვთქვათ makes you feel good. სიმსუბუქის და კარგად course you ყოფნის can შეგრძნებას. grasp at it როგორ 'cause უნდა you wanna წავიდე feel ამის good. მიღმა.
ახლა ამ კითხვაში ძალიან ბევრი ფიქრი არის ერთმანეთში არეული. ერთი, რომ აი მოგწოს ბუნებრივი მდგომარეობა, მეორე, რომ ეს ბუნებრივი მდგომარეობა გაძლევს შეგრძნებას, რომ კარგად ხარ, მსუბად ხარ. რისი თქმა ნუ ჩაეფხვევჭები ისეთ რაღაცებს, რაც კარგად რაც გაძლევს იმის შეგრძნებას, რომ თქვა სიმსუბუქის და გაექცევი იმას, რაც ამის საწინააღმდეგო შეგრძნებას გაძლევს. ნუ გააკეთებ ამას. ეს ყველაფერი შენ რაც ამიღწევი არის ფიქრები. ეს არის პატარა ნაწილაკი ფიქრების. ნუ დაუჯერებ ამას. ჩემ მანქანაზეც მაქვს მიკრული სტიკერი, რომ არ დაუჯერო საკუთარ ფიქრებს. განსაკუთრებით ნუ დაუჯერებთ ფიქრებს საკუთარი პრაქტიკის შესახებ. შემდეგი კითხვა. Can you explain SIMS? That's the word SEMS. Is this just the ordinary mind? შეგიძლიათ აღსქვას სიტყვა SEM გონება ეს კონტექსტზე არის SEM არის ჩვეულებრივი გონება სამნი დიდი გონი. თუმცა კონტექსტზე დამოკიდებული ამ სიტყვების გამოყენება. ჩვენ ხანდახან SEM-საც ვიყენებთ ტიბეტურად, რომ გონება აღვნიშნოთ, მაგალითად, როდესაც ვამბობთ გონით გონის შეხედვა. აი ამ ტერმინში ვიყენებთ SEM-ს და არა SEM-nis. კიდევ ერთი. და შემდეგ ტექსტს დაუბრუნდები. My 11-year-old daughter doesn't want to follow rules because she is practicing letting go. What do you recommend? ჩემი 11 წლის შვილი არ მიყვება წესებს რამის მირჩევთ? Much is going to depend on how you have raised her. ეს დამოკიდებულია იმაზე, როგორ აღზარდე. არის საჭირო წესები? მაგალითად, მაგალითად, თუ ადამიანი აღიქვამს, რომ თუ ძილი დააკლდება, ის მეორე დღეს უფრო მეტ შეცდომას დაუშვებს, უფრო სუსტად იგრძნობს თავს, მაშინ ადამიანი გასულად განსაზღვრავს, რამდენი დრო ჭირდება სრულყოფილი ძილისათვის და შემდეგ აკეთებს. მაგრამ ეს რომ ადამიანმა შეძლოს, უნდა იყოს ზრდასრული ან მზად აი ასეთი ვთქვათ წესების გარეშე, რომ ადამიანმა იცხოვროს, უნდა იყოს გულწრფელი და უნდა ესმოდეს, რატომ არის ეს წესები. ასევე არის ბავშვთან მიმართებაში, თუ მას ესმის, თუ რატომ არის წესები, კი შეიძლება წესების გარეშე იცხოვროს. მე მაინც ვიხედები ორივე მხარეს მარჯვნივ და მარცხნივ, სანამ გზას გადავყვეთ. არა იმიტომ, რომ არსებობს წესი, რომელიც მას სწავლის, რომ გაიხედე ორივე მხარეს გზაზე, სანამ გადაკვეთ გზას. არამედ უბრალოდ იმიტომ, რომ ვიცი, რომ ორმაგი მოძრაობის დროს მანქანების სწრაფად მოძრაობენ და თუ არ გავიხედები ორივე მხარეს, შეიძლება მანქანა დამეჯახოს. მე ვჭამ ბოსტნეულს. არა მარტო იმიტომ, რომ ვიღაცამ მასწავლო, რომ შევჭამო ბოსტნეული, არამედ ერთი, იმიტომ, რომ მომწონს. მეორე ვიცი, რომ ჩემი ორგანიზმი, ჩემი ჯანმრთელობისათვის ეს კარგია. და ზოგადად უფრო ჯანმრთელი ვარ, თუ ბოსტნეულს ვჭამ, უფრო ნაკლებად ხშირად ვცივდები. ასე რომ თუ თქვენ შენ 11-12 წლის ბავშვთან წესებით ურთიერთობა გიჭირს, მაშინ აუხსენი, ზუსტად გააგებინე, თუ რატომ არის ეს წესი. შეგიძლია ეს გადმოსცე ფიქრებ, გადმოსცე სიტყვიერად, ან
გამოიყენო ამისათვის შეგრძნებები using the direct spontaneity. ან But if you პირდაპირ are მყისიერი practicing სპონტანურობა. თუ ვარჯიშობ, living without rules, თუ გინდა წესების and you გარეშე have ცხოვრება not completed yet და outer body rusha, და ჯერჯერობით თუ გინდა წესების გარეშე ცხოვრება, მაგრამ ჯერ არ გაგიკეთებია სხეულის გარე რუშენი, ჯობია რომ საყ აზრს დაეყრდნო ჯერ გარკვიო რა არის მისაღები შენთვის რა არ არის. იმიტომ რომ თუ ეს რუშენი შენ ჯერ არ გაგივლია, გაგიჭირდება წესების გარეშე ცხოვრება. როდესაც გაიზრდები, დადგება დროიც შეიძლება აი ეს პრაქტიკა სხეულის გარე რუშენი გაიარო და მე გასწავლი როგორ იცხოვრო წლების წესების გარეშე. ეხლა მშობლებს მშობელს მივმართავთ 11-12 წლის ბავშვს ვერ წავიყვან ამ რიტრიტში, მაგრამ თუ ის გაიზრდება და გააგრძელებს პრაქტიკას, მაშინ კი. შემდეგი კითხვა. როგორ გვეცოდინება თუ ოდესმე გაგვიგია თავა ენტრულტრანარჯორი? ესენი შეუმცდარია, ამასაც ვთქვათ, არ გამოგრჩებათ. თუ ისინი თუ ამის გამოცდილება არ ქონიათ, უпростоრად არ იცით რომ ისინი განგიცდიათ, მაშინ უნდა გააგრძელო პრაქტიკა. So if you are practicing in Dzogchen, continue looking for tawa as is taught. თუ მაგალითად ჯოგჩენის პრაქტიკას ასრულებთ, გააგრძელეთ იმის პრაქტიკა, რაც მე აგიხსენით შიდა გონების რუშენში და გააგრძელეთ თავას ძებნა იმ მეთოდით, რომელიც გადმოგეცით. თუ მაჰამუდრას მისდევთ, მაშინ გააგრძელეთ თქვენი შინეს პრაქტიკა, რომელ ეტაპზეც ხართ, სანამ მოცეკვავე იოგაზე გადახვალთ. ეს არის ერთ-ერთი ეტაპი მაჰამუდრაში. Good experiences, cities, გავაგრძელებთ ტექსტს. გამოცდილებები, სიდები, ზებუნებრივი ძალები. These are the stains of ესენი outer objects. არის ლაქები. ნუ დაედევნებით მათ. ეს სხვა ლამებზე ესაუბრები, აქ სხვა ლამებს ესაუბრება პირობა. ნუ გამოედევნები აი მთელ ამ ზებუნებრივ ძალებს. მთელი ეს ნივთები, განსაკუთრებული ნივთები, დალოცილი ნივთები, ნუ დაედევნებით აი ამ ესეთი ნივთების, დალოცილი ნივთების მოპოვებას. კი, შეიძლება აიღოთ, მაგრამ ნუ ჩაებღაუჭებით ამას. I think the point I'm making here is don't chase the outer objects. აქ რისკენაც ვირობა მიუთითებს არის, რომ ნუ ჩაებღაუჭები გარეგან ობიექტებს. You will fall into the two extremes and circle samsara. თუ გონებით შეთხსავთ, რაიმეს ჩავარდებით ორ უკიდურესობიდან ერთ-ერთში და გააგრძელებ სამსარაში ტრიალს. ორი უკიდურესობა არის, აი მაგათად მე ვარ არსება, პიროვნება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მე არ ვარსებობ. ერთის მხრივ თქმა მე ვარ, ვარსებობ, ნამდვილი ვარ, რეალური, ან მეორეს მხრივ თქვა მე არ ვარსებობ საერთოდ, არ ვარ რეალური. აი ეს არის უკიდურესობა. ამ ორივე უკიდურესობას მიღმა
მაჰამუდრა. In the expanse of the true nature of mind, there is no this is it. გონების ჭეშმარიტ ბუნებაში არ არსებობს არაფერი როგორც საგანი. არ არსებობს არაფერი როგორც საგანი დავა. არ არსებობს სრულთრა ნალჩორი. არ არსებობს დუალურობა მედიტაციას და მედიტაციის ობიექტს შორის. არ არსებობს მე, რომელიც ცდილობს თავას პოვნას. არ არსებობს ცალკე განყენებული პატარა გონება, რომელიც ცდილობს დიდი გონი დაინახოს. იმიტომ რომ რასაც უნდა მთავარია, რომ აი ამ დუალურობას მიღმა წახვიდე, აი ამ მე აქ მედიტაციის პრაქტიკოსი და ის იქ სხვა ან მედიტაციის პრაქტიკა. აი ამ დუალურობას მიღმა უნდა წახვიდე. დაისვენე ბუნებრივად მდგომარეობაში, სადაც არსებობა და არ არსებობა ორივე თავისუფლად არსებობს. უბრალოდ შეხედე მარტივად ძირეულ და შეხედე უსაზრო გონს და რეალიზება იქნება ბუნებრივი მდგომარეობა. ანუ რეალიზება არ არის მოვლენა, ის არის ბუნებრივი მდგომარეობა. The certainty of all Buddhas without trying to be Buddhas. გაიგე ეს სწავლება, უზენაესი სწავლება. Work of collecting merits, mantras. და შეასრულე პრაქტიკა მცდელობის გარეშე. მცდელობა, ერთადერთი მცდელობა, რაშიც უნდა ჩადდეთ, არის რომ გევა დააგროვოთ. ამის გარდა ყოველგვარი მცდელობა ფუჭია განსაკუთრებით შიშის და იმედის გარეშე. ხელი აიღე ზრახვაზე, ხელი აიღე მცდელობაზე. ყველაფერი აღმოცენდება სიცარიელიდან როგორც სიცარიელე. უზადო როგორც ცა. თუ მენტალურად მოახდენ ამის წარმოქმნას, მაგალითად შექმნი მენტალურად სიცარიელის ცნებას, შენ არ იქნები ბუნებრივ მდგომარეობაში, არამედ პირიქით დაშორდები მას. Rest in a relaxed state. დაისვენე, მოეშვი, ისე, რომ არ წარმოიდგინო და არ მიიღო ცნებები, სიცარიელე. კეთების ან კეთებისაგან თავის შეკავების გარეშე. სიცარიელის მიღების ან არ მიღების გარეშე. უბრალოდ როგორც ზომბი. ფიქრების გაშვების ან მიღების გარეშე. როგორც მიცვა, როგორც მკვდარი, როგორც გვამი. გვამს არ აქვს არც იმედი, არც შიში, არც ოცნებები. აი ეგრე. გონი ახლა აქ გავჩერდები და კითხვებს ავიღებ. არის მაჰამუდრას სხვა იანების ნაწილი, თუ და იგივე კითხვა გვაქვს ჯოგჩენზე. ისინი მე-9 იანეს ნაწილები არიან ორივენი. ბოლო ნაწილები. შემდეგი კითხვა.
Can you explain the Bardo Pure Land and is it the same as Amitabha's Pure Lands or others? I've never heard of anything შეგიძლიათ called the თქვათ Bardo Pure Land. წმინდა You'll need to მიწის check the ბარდო name of that. არასოდეს I think გამიგია there is ეგეთი something you're არაფერი talking მგონი about, არასწორად but I don't ამბობ think we've ეგეთი got the ბარდო name or the word right now. არ ვიცი არასწორად გაქვს Next რაღაც question. ჩაწერილი გადაამოწმეთ და თავით დამისვი კითხვა In a lot of prayers, there is aspiration to become a monk in the next life. I want to develop as a practitioner with family. Can I ბევრ change the words in these prayers? ბევრ ლოცვაში არის ასე თქვა ნაგულისხმები No, 5 რომ different prayers. შემდეგ ცხოვრებაში ბერად დავიბადო შეიძლება ბერი გავხდე შეიძლება რომ შევცვალო სიტყვები იმიტომ რომ მე მინდა Sorry. Hello? Barbara? არა ჯობია სხვა ლოცვა Hi, sweetie. მოძებნო I'm in the middle of a teaching, but I didn't want to ბოდიში miss you because I tried უნდა to call you. ეს Would you ზარი call me in ავიღო about 15-20 minutes? Okay. Bye-bye. Dying student that I've been trying to get in touch with. ეს არის სტუდენტს მინდა დაუკავშირდე რომელიც სიკვდილის process-ში არის და უნდა ამეღო ეს ზარი Remind me of where we were before I გამახსენეთ სად ვიყავი სანამ ამ ზარს ავიღებდი Sorry, a very old friend and student. ჩემი დიდი ხნის მეგობარი და სტუდენტი Way back. რიმპოში სტუდენტიც იყო ის ახლა გარდაცვალების Being process-შია my generation, ჩემი ასე კი ეს არის friends now. დრო არის ჩვენთვის უკვე ნელ-ნელა სიბერე დადგა The question previously was in a lot of prayers there's aspiration. კითხვა იყო რომ ბევრ ლოცვაში არის ასეთი ტექსტი რომ შემდეგ ცხოვრებაში გავხდე მქონდეს საშუალება რომ ვიყო ბერი მე მინდა ოჯახ Pick a new prayer, pick a different prayer. მე მინდა რომ ოჯახთან ერთად ასე თქვა გავაგრძელო არ ვიყო ბერი It's all about the შეიძლება შეცვალო aspiration. სიტყვები არა ნუ შეცვლი არსებულ ლოცვაში სიტყვას მაგრამ იპოვე სხვა ლოცვები მაგალითად სამანტა ბადრას ლოცვაში არაფერია ნახსენები ბერად უნდა დაიბადოს ადამიანი თუ არა You have the ability to actually see the original Tibetan and მე what the მაინც word is in ზოგადად Tibetan, გირჩევ how it რომ should be, and what შენით word არ would შეცვალო substitute for it არსებული ტექსტი იმიტომ რომ appropriately. სავარაუდოდ შენ ორიგინალში არ კითხულობ ამ ლოცვას ტიბეტურად და ალბათ ზუსტად არ გეცოდინება ზუსტად რა სიტყვა იყო გამოყენებული თუ ლინგვისტი არ ხარ ამის თარგმნა არ შეგიძლია Is it და ნუ possible ისა that the one who showed me the nature of mind is a yidam? შეიძლება რომ ის ვინც მაჩვენა ჩემი გონების ბუნება არის იდამი არა Wrong category. არასწორ კატეგორიაში In each ახდენ life, someone, ყველა სიცოცხლეში ვიღაც a person, someone who speaks to you, ადამიანი პიროვნება რომელიც გესაუბრება გელაპარაკება needs to show you the nature of mind. გაჩვენებს, Needs to be მიგითითებს transmitted as a შენ living lineage. შენ გონების ბუნებაზე ეს უნდა იყოს გადმოცემული ის უნდა იყოს ცოცხალი არსება ეს არის იდამი არის წარმოდგენილი მეგობარი ისინი არიან არქეტიპები რომლებიც შენ გონებაშიც არსებობენ გონში არსებობენ მაგრამ ისინი არ იძლევიან პირდაპირ მითითების პირდაპირ გონების მითითების ინსტრუქციას მათ შეიძლება ეს გაგიღრმავონ სწავლებები მოგცენ მაგრამ ისინი არ მოგცემენ პირდაპირ მითითების ინსტრუქციას მიიღეთ ეს ცოცხალი მასწავლებლისაგან უნდა მიიღო ადამიანისაგან რომელიც არ არის აუცილებელი იყოს homo sapiens-ი შემდეგ I can never afford the cost of traveling and practicing any serious retreats. How can I approach this? არასოდეს წავსულ ვარ ριტრიტში როგორ დავიწყო to practice retreat. A lot of teachings and instructions for retreats are online. არ არის აუცილებელი ფიზიკურად წახვიდე სადმე ჩემთან ბევრი риტრიტი ონლაინ კეთდება როდესაც შენ სახლში ხარ ხოლოდ ნაწილი риტრიტების ჩემ სტუდენტებთან მე ვაკეთებ მას ჯგუფურად
მაგრამ ძირითადად რიტრიტს აკეთებ შენ მარტო. და ამაზე ინსტრუქცია მოცემულია მეც მაქვს ვებსაიტზე. ამას გარდა შეგიძლია დაუკავშირდე და შენი პრაქტიკა დაუკავშირო არსებული იოგის პრაქტიკას. იმიტომ რომ შენ თუ ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობ, საერო ცხოვრებით არ გაქვს დრო, რომ ყველა ეს პრაქტიკა გააკეთო და სულ რიტრიტში იყო მაგალითად როგორც გამოქვაბულის იოგები. ამიტომ გაძლევთ ხოლმე მე ასევე ამის საშუალებას, რომ დაუკავშიროთ თქვენი პრაქტიკა რომელიმე ან ბერს, ან მონაზონს, ან გამოქვაბულის იოგს, რომლებიც პრაქტიკაში ატარებენ მთელ დღეს. თუ ახლა ამ ეტაპზე, ცხოვრების ისეთ ეტაპზე ხარ, რომ უფრო მეტი ფული გაქვს ვიდრე დრო, მაშინ დაუკავშირე შენი პრაქტიკა, მომწერე ამის შესახებ. თუ სიღარიბეში ხარ, თუ სიღარიბე სიდუხჭირე გაწუხებს, მაშინ და ივარჯიშე პირველ პარამეტრში, რომელიც არის გულხობა, სიუხვე. იმიტომ რომ სიუხვე დაგეხმარება სიდუხჭირისგან გამოსვლაში. ბოდი შეკითხვა ვერ გავიგე. ვერ მოვასწარე. პრაქტიკა, რომელიც დაგეხმარება დეპრესიის დაძლევაში. კი, შემიძლია მოგცეთ, ეს არის პრაქტიკა არის რომ გაიხაროთ სხვისი სიცოცხლის გამო. თუმცა ეს პრაქტიკა კეთდება შესაბამის მედიკამენტებთან ერთად. მე არ მინდა რომ თქვენ მხოლოდ პრაქტიკა გააკეთოთ და თუ რაიმე მედიკამენტები გაქვთ გამოწერილი არ მიიღოთ. იმიტომ რომ ეს მედიკამენტები დაგეხმარებათ იმაში, რომ შეძლოთ პრაქტიკა გააკეთოთ. პრაქტიკა შემდეგია, რომ უსურვოთ სხვებს ბედნიერება, გახვიდეთ გარეთ, მოძებნოთ, დაინახოთ ნებისმიერი ცოცხალი არსება, ჩიტი იქნება ეს მწერი ადამიანი თუ ცხოველი და უსურვოთ მას, რომ იყოს კარგი. აი, სხვისი გახარების, სხვისთვის კარგის სურვილით შეიძლება დეპრესიის მკურნალობა. ჩვენ ისეთ ამ პრაქტიკით, რა თქმა უნდა, მთელ ტანჯვას სამსარაში ვერ შევცვლით, მაგრამ ყისია შვებას მაინც მოვუტანთ. გვაქვს სხვა კითხვები ტექსტზე? ხო, რა უფრო ზოგადი კითხვები პრაქტიკებზე. კარგი. ჩვენ გვესაათი და 50 წუთია ვართ. კითხვები მეორდება უფრო მეტი სიტყვა, უფრო სასარგებლო აღარ იქნება. მიიღეთ ეს სწავლება გულით. გაიგეთ, რომ გასხივოსნება რეალიზება არის სრულიად ბუნებრივი მდგომარეობა. ეს არ არის მოვლენა, ან ეს არ არის რაღაც ნივთი, საგანი, რომელსაც უნდა მიაღწიოთ და მოიხვეჭოთ, შეიძინოთ, ააშენოთ. ეს არ არის რაღაცა, რასაც იმსახურებთ, ან არ იმსახურებთ. მოგცემენ, ან არ მოგცემენ. ვერ ასე თქვა ვერ მიიღებ გასხივოსნებას, იმიტომ რომ ის აი ასე ცნებებს მიღვა. რაღაცისკენ მისწრაფება, ზრახვა, როდესაც ამას შებოჭილი აკეთებთ, დასტრესილი აკეთებთ, პირიქით გაცილებთ ამ მდგომარეობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც არ უნდა აკეთებთ, იქნება ეს მაჰამუდრა თუ მაჰაადე, რომ თქვენ პრაქტიკას მსუბუქად უდგებით. ხელს ახებთ
your practice ხელს gently ახებთ and lightly. სუბუქად პრაქტიკას This is very და არ important. ებღაუჭებით მას, არ ებღაუჭებით. აი ასე. Well, you can imagine that's just going to give you the იმიტომ most რომ god-awful case of ეგ flu you've ever had. უფრო და უფრო დაგაცილებთ Yes, it's a good excuse for a whiskey. და ლუნგს აგიწევთ. Nonetheless, რის დროსაც შეგიძლიათ ვისკი დალიოთ ან გაუფილტრავი ლუდი. there is a თუმცა subtle middle line between თავარი giving it რასაც all გეუბნებით up, it არის, is what it is, რომ leave არის it be. ასეთი საშუალო Don't გზა try, just sit there. ფეხებზე And I gotta get it, დაკიდებას I gotta get it, I და gotta get it, I ჩაბღაუჭებას gotta get it. და სტრესილი Find პრაქტიკას that შორის. midline იპოვე აი which ეს is not ბალანსი, singular, რომელიც peaceful არის მსუბუქი, balance, ეს ის ბალანსირება, უნდა a დაბალანსდე აი weaving ამაზე. Like walking on the deck of a boat in a storm, you need to აი როგორც balance as things change. შტორმის დროს Don't ნავში, look for singular. ნავში სიარულის დროს Still like a უნდა დაბალანსდე. აი ესევე არის პრაქტიკას შორის, არ უნდა არც ისე მსუბუქად მიუდგე ამას, რომ აღარ გააკეთო და არც ჩაებღაუჭო ისე, რომ დასტრესილი იყო და თავს ზიანი What მიაყენო. you're looking for is the union of movement and stillness. მაჰამუდრაში შენ მიდიხარ Not either stillness მოძრაობის or და movement. უძრაობის ნაზავის What you're აღქმისკენ. looking for is in GOM is simply GOM-ში, noticing გომის your პრაქტიკაში, innate ჯოგჩენისში. enlightened mind without doing anything აკეთებ about იმას, რომ უბრალოდ შენიშნო გასხივოსნებული გონი ქმედების გარეშე, რაიმის გაკეთების გარეშე. აი ესენია სწავლებები მაჰამუდრაში და ჯოგჩენში. თუ გესმის ეს ინსტრუქცია, მაშინ შეასრულე პრაქტიკა. თუ არ გესმის ეს ინსტრუქცია, in the way that you do understand. მაინც გააკეთე და შემდეგ დამისვი კითხვა. Okay? კარგი. Gewandi nyurduda che sala go pashu. May all beings be free. და ყველა არსება იყოს თავისუფალი. ასევე გახსენებთ, ვინც ჩემთან ახლოს ხართ, ხვალე, ჩემთან ხვალე მექნება დიდი გაცემის დღე, გეპატიშებით ყველას, ძალიან ბევრ ნივთს, საჩუქრებს გავცემ, ბევრი რაღაცას ფჩუქნიან ხოლმე, შარფებს, სამკაულს, ასე რომ გეპატიშებით ყველას. ყველა დაპატიშებულია. თუ ხართ ჩემს ახლოს ცხოვრობთ. თუ არ იცით საცხოვროთ, მომწერეთ. ეხლა რა თქმა უნდა ონლაინ ვერ გამოვაცხადებ ჩემ მისამართს. იმიტომ რომ ვინ იცის რამდენი ადამიანი მომადგება. თუ უსმენთ ამ სწავლებას არ ინგლისურის გარდა რომ მე სხვა ენაზე ძალიან გთხოვთ რომ ხარი დაუჭიროთ და ეხმაროთ თქვენ თარჯიმნებს და გადაუხადოთ მადანა. კონდა ესპანურად, კონდა ებრაულად, არ სამწუხაროდ პალესტინურად, არაბულად არ გვაქვს უკრაინული, რუსული. იყო დრო რომ გქონდა ეს ენები, მაგრამ ახლა უკრაინული, რუსული, არაბული არ გვაქვს. თუ უსმენთ ამას ამ სწავლებას თარგმნილს
გკითხოთ On the website, there's a page ჩემ where you can ვებგვერდზე find their შეხვიდეთ და Venmos or ნახოთ PayPals or whatever. თქვენი თარჯიმანის დანას ასე თქვათ მიცემის საშუალება და რისი საშუალებაც გაქვს There's გადაუგზავნოთ. languages that aren't being translated today. Probably it's because the translator had to go earn a living. დღეს რამდენიმე თარჯიმანი ვერ შემოგვერთდა. რატომ? ალბათ იმიტომ, რომ მსახურში უნდა წასულიყვნენ, რომ ცხოვრება შეინარჩუნოს, რომ დაეხმარეთ მათ. ამას გარდა თუ გინდათ დააფინანსოთ იოგი, მაშინ მომწერეთ და დაგაკავშირებთ მე იოგს, რომელსაც შეიძლება თქვენ დაეხმაროთ. ამ სწავლებას გავაგრძელებთ მომავალ თვეს. ნელ-ნელა მივყვებით, იმიტომ რომ მართლა ლამაზი სიმღერა. დავასრულეთ დღეს.